დილით აუცილებლად მივდივარ სამსახურში. იქ სადაც მე ველოდები ავტობუს, არ არის მოსაცდელიც კი. ეს რა თქმა უნდა არ არის კომფორტული და კომფორტულს რო თავი დავანებოთ, ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს. სამსახურში ცირეულ საკითხებს გავდივართ, თუ რა იყო წინადგის, წინაკვირის შედეგები, რა გამოწვევების წინაშე ვართ და საავალო გეგმებს ვსახავთ. ასევე რა თქმა უნდა ჩანიშნულ საკითხებს და შეხვედრებს გავდივართ, მიმდინარე კვირაში რა შეხვედრებიც გვაქვს უკვე დაგეგმილი. სადღაც 2013 წლიდან დავიწყე აქტიური ცხოვრება და გავხდი ასე ვთქვათ უფლებადამცველი. მაშინ ახალი შემოსული იყო ადაპტირებული ავტობუსები. მახსოვს შემთხვევა, როცა ერთ-ერთმა მძღოლმა არინება, რომ პანდუსი გაეხსნა. მე ველოდებოდი ავტობუსის გაჩერებაზე, ეს იყო 2014 წელი და ჩვეულებრივ გააგრძელა მოძრაობა ხელის აქნევის შესტით. დაეზარა პანდუსის გახსნა და ჩვენი შემდგომი ნაბიჯები არ ყოფილა ის, რომ მერე რა მოხდა, ასე იქცევა ყოველი მეორე შეიძლება. ჩვენ ვიბრძოლეთ ბოლომდე, დეტალებს აღარ ჩაუღმავდები. მივახციეთ იმას, რომ ჩვენ თვითონ მიგვიწვიეს ძღოლების გადასამზადებლად, რომ შეზღუდული შესაძლებლობის საკითხებში უკეთ გარკვეული იყვნენ ძღოლები. მახსოვს ის წლები, როცა ჩვენ დავიწყეთ აქტიურობა ამ მიმართულებით და ორგანიზაცია დავაფუძნეთ, გამოკითხვასავით ჩავატარეთ რაღაც ვიწრო წრეში იმ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებთან, რომლებსაც ვიცნობთ და ყველას ვეკითხებოდით რა არის თქვენთვის აქტუალური პრობლემა, რომელია თქვენთვის აქტუალური პრობლემა დღეს. პირველ რიგში ყველა ასახელებდა საზოგადოების დამოკიდებულება, საზოგადოების ცნობიერება. და სკოლებში ჩვენ შეზღუდული შესაძლებლობის შესახებ ატარებდით საინფორმაციო შეხვედრებს. აი ის ახალგაზრდები, რომლებიც ჩვენს სემინარებს, ლექციებს უსმენ და შემდეგ თვითონ გეგმავდნენ აქტიობებს და სხვა ადამიანებს გადაცემდნენ იმ ცოდნას, რაც მათ მიიღეს. დღეს რომ მე ქუჩაში მოძრაობ, თიც არ მიშვერს არავით და რაღაც დაჟინებული მზერით, ნუ იშვიათი გამონაკლისებს, იშვიათ გამონაკლისებს თუ არ ჩავთვლით, არ მიყურებენ. ამჟამად ვარ მეორე კურსზე, ფსიქოლოგიის სპეციალობაზე. უნივერსიტეტის საბარათე სისტემა ჯერჯერობით კიდევ არ არის გამართული სამწუხაროდ და დამოუკიდებლად ვერ ვახერხებ, რომ ბარათი კონტაქტი შედგეს. მე რომ ჩავაბარე თავის დროზე, არ ქონდა უნივერსიტეტს არც ლიფტი, არც პანდუსები და ასე შემდეგ. გადაადგილება და სივრცე უნივერსიტეტში მეტნაკლებად მოწესრიგებულია და შემიძლია დამოუკიდებლად შევიდე აუდიტორიაში, ჩემს კონკრეტულ მერხთან გავჩერდე თუ მერხის გარეშე დავდგე. არც მსმენია, არ გამიგია, რომ მანამდე ვინმეს დაემთავრებიო სეტლით მოსარგებლეს გულისხმობ. ჩემი მთავარი მიზანი, ვფიქრობ, რომ ნაწილობრივ შესრულდა და ისიცაა მიზანი, რომ მე რომ წამოვალ უკვე, როცა დავამთავრებ, უკვე ბევრი სწავლობდეს უნივერსიტეტში შეზღუდული შესაძლებლობით და ეს იყოს ჩვეულებრივი მოვლენა და არა განსაკუთრებული მოვლენა. ბილიკზე როცა გადავიარე, მახსოვს, რომ ეტლმა აიხვია ეს ბილიკი, ანუ დასახვევი ბილიკები იყო და რეალურად ზოგან დამტრეული იყო, ზოგან დაშორება იმ ხელა იყო, რომ ანუ ბილიკზე სრულად ვერ გადავდიოდი და რაღაც მონაკვეთებში ვჩერდებოდი. შესაძლებლობა არ იყო, რომ ოტრიალებულიყავი. წელს რაც დამონტაჟდა და რაც ნახე, უკვე მართლა მოლოდინს გადააჭარბა, იმიტომ რომ ძალიან კარგადაა მოწყობილი. ჯერ კიდევ თავიდან, როცა იწყებ უკვე მისვლას, ბილიკზე არ გიწევს ახტომა ან ჩახტომა, რომ ბილიკზე
შედგე. მე არის ფილიკი იმ ზომის, რომ შეძლებ ნებისმიერ მონაკვეთში მოტრიალდე და უკან გამობრუნდე. მიდის სხვასთან მაქსიმალურად ახლოს. Ну, ვიცით რომ იმაზე ახლოს არ შეიძლება რომ მივიდეს ფილიკი, იმიტომ რომ შტორმის დროს ის დააზიანებს ამ ფილიკს და 17 ხარჯი იქნება. ვიცით რომ ერთი ლოკაცია იქნება უკვე ძველი გემის გასწრივ, სადაც მოეწყობა საშხაპები, საპირფარეშო გასახდელები და რომელიც იქნება სრულად ადაპტირებული მობილობის შეზღუდვის მქონე ადამიანებისთვის და ეს ხელს შეუწყობს არა მარტო ადგილობრივ მოქალაქეებს, ან ბათუმის, ან კონკრეტულად საქართველოს, რა თქმა უნდა, იმ ადამიანებსაც, ვინც ჩვენს ქალაქს სტუმრობს, ჩამოდის და ზღვით უნდა რომ ისიამოვნოს, გაიрудოს და ასე შემდეგ. იმ დღეს ავტოტრანსპორტ ამიმართებაში საკუთარი უფლება დავიცავი. ფიქრობდი არა საკუთარ თავზე იმ მომენტში. ფიქრობდი იმ ადამიანზე, რომ ჩემ მაგივრად სხვა ადამიანი რომ ყოფილიყო გამოცდილების გარეშე, შეიძლება მიბრუნდებოდა სახლში და არ ჩაფლიდა საჭიროთ, რომ ეს პრობლემა რეალურად ადვოკატირების გზით უნდა მოგვარებულიყო. ხომ შეიძლება ერთხელ გამოსული სადა ადამიანმა გამოსვლა ოჯახიდან გარღვია და არღვია ის ბარიერები, სტერეოტიპები საკუთარ თავს გადააბიჯა და გამოვიდა და ხდება ასეთი გარემო, ამ გარემოს გამო, რომელიც არაჯანსაღია, არამეგობრულია, უკან ბრუნდება, იმის გამოყვანა ძალიან რთულია მერე საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულობა. ჩვენ როცა მოძრაობთ, ან სამსახურში მივდივართ, ან სასეირნოდ მივდივართ, ერთი წამით მაინც რომ წარმოვიდგინოთ, რომ უსინათლო ადამიანი როგორ შეძლებს ამ გარემოში გადაადგილებას. ეტლით მოსარგებელი ადამიანი როგორ შეძლებს ამ გარემოში გადაადგილებას. აი, რესტორანში შევდივარ, კაფეში შევდივარ. როგორ შეძლებდა მე რომ მეგობარი მყოლოდა, ეტლით მოსარგებელი ჩემთან ერთად როგორ შეძლებდა ამ რესტორანში შესვლას, თეატრში შესვლას, კაფეში, კინოში, არ აქვს მნიშვნელობა. ჩემთან სტუმრობას როგორ შეძლებდა, ხო? საკუთარ თავზე ყველამ რომ წარმოვიდგინოთ, მივხვდებით რაოდენ ბევრი პრობლემა გვაქვს ჩვენს გარემოში. და თითო აგურის დადება ყველა შეუძლია იმ ადვოკატირების კამპანიების ხელშეწყობის კუთხით. დღეს 21 საუკუნეში შეზღუდული შესაძლებლობა კი არ არის სირცხვილი. სირცხვილია თუ დამალავ ამ შეზღუდულ შესაძლებლობას. ეს უფრო სირცხვილია და ყველას მოუწოდებ მაქსიმალურად წარმოაჩინეთ საკუთარი შვილები. იმიტომ რომ ჩემს ოჯახს ჩემთვის ხელი რომ არ შეეწყო თავის დროზე. ერთჩვეულებრივი მოქალაქე ვიქნებოდი, რომელსაც საზოგადოება არ იცნობს, ვერ ხედავს, ვერ ამჩნევს და სახლში ვიჯდებოდი. ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, თომას რა ენაღლება, მასაც ყობილი აქვს ხოვრება, მუშაობს, სწავლობს, ეს ნულიდან დაიწყე მეც და შენ შეგიძლია დაიწყო ნულიდან. სიბრალულის თვალებით კი არ უნდა უყუროთ და იმას კი არ უნდა მიუთითოთ, რომ უი შენ ეს არ შეგიძლია. მაქსიმალური აქცენტი უნდა გავაკეთოთ იმაზე, რაც შეუძლია. და мотиваცია მივცეთ, რომ უფრო მეტი შეძლოს. არ გჭირდება ჩვენ მოწყალების თვალებით ყურება. ჩვენ გჭირდება ჯანსაღი გარემო, ჯანსაღი ცნობიერება, ჯანსაღი დამოკიდებულება, რომ ჩვენ შევძლოთ თანასწორად შევქნათ ის დოვლათი და სიკეთეები, რაც ქვეყნისთვის უკეთესია. არა მარტო საკუთარი თავისთვის.